2012 წელს ქართული ოცნება მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას პირდებოდა. ისინი აცხადებდნენ, რომ სოციალური დახმარება მიწოდებოდა ყველას, ვისაც სახელმწიფოსგან მხარდაჭერა დასჭირდებოდა. გაიზრდებოდა საარსებო შემწეობის მიღებთა რაოდენობა და საარსებო შემწეობა გაორმაგდებოდა. გატარდებოდა შრომის რეფორმა, რომელიც გაითვალისწინებდა დასაქმებულების უფლებების მკაცრ დაცვას და მათი სამართლიანი ანაზღაურების უზრუნველყოფას. ცალკეული ჯგუფებისათვის გაიზრდებოდა სოციალური გასაცემლები და მათი ოდენობა გაუტოლდებოდა საარსებო მინიმუმს. ქვეყანაში გაუმჯობესებული სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის ფონზე შემცირდებოდა საქართველოს მოქალაქეების უცხო ქვეყნებში ემიგრაციის მაჩვენებელი. 2013 წელს ქართულმა ოცნებამ ერთ-ერთი დაპირება შეასრულა და საარსებო შემწეობის ოდენობა გაორმაგდა. მისი მაქსიმალური ჭერი 60 ლარი გახდა. თუმცა საქმე იმაშია, რომ აღნიშნული ცვლილებიდან 11 წლის შემდეგაც აღნიშნული ოდენობა არ გაზრდილა. 2012-2013 წლების ზამთარში რამდენიმე უსახლკარო ადამიანი ქუჩაში გაიყინა. იმის მაგივრად, რომ მთავრობა შეემუშავებინა საცხოვრისის ერთიანი პოლიტიკა და უზრუნველეყო ეს ადამიანები სათანადო საცხოვრისით, აღნიშნულ სიტუაციაზე პასუხი მოსკოვის გამზირზე ერთჯერადი კარუების განთავსება იყო. მოგვიანებით ეს ადამიანები ლილოს უსახლკაროთა თავშესაფარში გადაიყვანეს. სამწუხაროდ, ამ დრომდე სახელმწიფოს არ შეუმშავებია არც საცხოვრისის სტრატეგია და არც ხედვა თუ როგორ უპასუხებს ამ ადამიანების წინაშე არსებულ გამოწვევებს. 2015 წლის ბოლოს საქართველოში საპოლიციო გამოსახლება აიგრძელა. ეს იმას ნიშნავს, რომ სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე შეუძლებელი გახდა ადამიანების საცხოვრისიდან გამოსახლება. სისტემური რეფორმების გარეშე გამოსახლების საფრთხის წინაშე მყოფი ადამიანების უფლებრივი მდგომარეობა არ შეცვლილა და რეალურად სასამართლოს სკოლის დამატებამ გადაავადა გამოსახლების პროცესი. 2018 წელს საქართველოში კონსტიტუციის ახალი რედაქცია ამოქმედდა. თუმცა სათანადო საცხოვრებლის უფლება, ღირსეული სოციალური დაცვითა და საარსებო მინიმუმით უზრუნველყოფა და საქმეებში მხარდაჭერა, ეს მნიშვნელოვანი საკითხები საქართველოს კონსტიტუციამ ადამიანის უფლებებად არ აღიარა. კორონავირუსის პანდემიამ გვაჩვენა, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია სახელმწიფოს მხარდაჭერა უმუშევრად დარჩენილი ადამიანებისთვის. ანტიკრიზისულმა გეგმამ გაითვალისწინა უმუშევრად დარჩენილი ადამიანების ფინანსური მხარდაჭერა, თუმცა ეს პროცესი არ გადაზრდილა უმუშევრობის დაზღვევის სისტემის შემუშავებაში. სამწუხაროდ, ქვეყანაში დღემდე არ გვაქვს ის მექანიზმი, რომლითაც სახელმწიფო უმუშევრად დარჩენილ ადამიანებს მინიმალურად მაინც დაუჭერდა მხარს. 2020 წელსვე საქართველოს შრომის რეფორმა განხორციელდა, რომელმაც არაერთი პოზიტიური ცვლილება გაითვალისწინა. მიუხედავად ამისა, პროცესმა არეალის მიღმა დატოვა ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი, როგორიცაა მინიმალური ხელფასი. სამწუხაროდ, საქართველოში დღემდე მინიმალური ხელფასი 20 ლარის ტოლია. 2020 წელსვე პანდემიის, მზარდი უმუშევრობის, სიღარიბის და სოციალური დაუცველობის ფონზე თბილისის მერიამ უსახლკარო ადამიანებს აფრიკის დასახლებაში სახლები დაუნგრია. 2021 წლის აპრილში მაშინდელმა ჩანდაცვის მინისტრმა განაცხადა, რომ იგეგმებოდა საქართველოში სოციალური დაცვის სისტემის რეფორმირება და სოციალური კოდექსის შექმნა. მისი განცხადებით, აუცილებელია, რომ არსებული სისტემა უკეთ მორგებოდა საქართველოს მოქალაქეების საჭიროებებს და ეფექტიანად დახმარებოდა მათ წინაშე არსებული გამოწვევების დაძლევაში. აღნიშნული რეფორმის დაანონსებიდან 3 წლის თავზე უცნობია, რამდენად შემუშავდება სოციალური კოდექსი, ან საერთოდ იგეგმება თუ არა მსგავსი ტიპის რეფორმა. 2022 წელს საქართველოს პარლამენტმა შეშონპირთა სოციალური პაკეტის ყოველწლიური ზრდის გადაწყვეტილება მიიღო. მიუხედავად ამისა, დღესდღეობით 83000-ზე მეტი შეშონპირი საარსებო მინიმუმზე ნაკლებ სოციალურ პაკეტს იღებს. 2023 წელს საქართველოს მოქალაქეების რეკორდული ემიგრაციის მაჩვენებელი დაფიქსირდა. 163000-ზე მეტი საქართველოს მოქალაქე ქვეყნიდან გავიდა. სხვადასხვა გამოკითხვა აჩვენებს, რომ ემიგრაციის მიზეზები უცვლელია. ძირითად მიზეზებად სახელდება უმუშევრობა, დასაქმების ადგილების ნაკლებობა და ანაზღაურების სიმწირე. 2024 წლის აგვისტოში საარსებო შემწეობის მიმღებთა რაოდენობა ისტორიულ პიკს მიაღწია. საარსებო შემწეობას დღესდღეობით 680000-ზე მეტი ადამიანი იღებს. ყოველივე ეს კი იმის მაჩვენებელია, რომ სიღარიბის შემცირებასა და აღმოფხვრაზე ორიენტირებული სახელმწიფო პროგრამა რეალობაში არ არსებობს.